გონება ხმაურობს, აზრებთან გამართობს. იცი ფუჭია არ თქმული სიტყვები, ცივი ქცევები კი გულს ვეღარ გაათბობს. თუ კი შენს ემოციებსაც ღალატობ და გულწრფელობას სიჩუმე არჩიე და თუ გრძნობებზე გიწევს ითამაშო, მაგის ბრალია რომ თავი ვერ დააღწიე. გაუსაძლის პირობებს და თან წარმოუდგენელ სურათს შინაგანი აზრები რომ ტვინის ფქერსაც გადაცურავს. რამდენიც გააცურე იმდენივემ გაგაცურა, სამომავლო იმედები სრულიად გადაგიწურა. ყველაფერს დაიწუნებ, რახან სხვამაც დაგიწუნა, თავს უყადრებ მას, ვინც უფლის ქმნილება გარიყა. და თუ მან საკუთარ თავს დაბრმავება აიძულა, მოერიდე მასთან, უღარ დაიწყებ თავიდან. ფიქრებში დაკარგულმა იმედები ჩავცალე, ემოციები წავსე გრძნობა დარდში გავცვალე. ბევრი უნდა გიამბო და გთხოვ ცოტა ძმაცალე, გრძნობებს ვერ ვუყრი თავს, მგონი სრულად დავცალე. თითხემატულობენ პრობლემებზე პრობლემები, თავსაც აღარ მანებებენ ძველი მოვლენები. გონებას ვართობ, მაგრამ თანაცნობი მომენტები ქრიან როგორც უცაბედად მოწყვეტილი კომეტები. თუ გინდა მომყევი და თუ რამეს წამოედები, აუჩქარე ნაბიჯებს და თან ტემპი არ დააგდო. გზაზე მრავლად ყრია მოპატენტო პოეტები, გაეცალე მათ ფუჭი რითმები არ გადაგდონ. იცი ხანდახან რა მემართება, კარგავ თავს და გონება მეფანტება. ისიც ვიცი რომ დღეს თუ დაღამდება, ხვალინდელი დღეც უიმედობით მთავრდება. მე კი ამარეულობაში ვარ მარტო, ჩემ თავთან დარჩენისას მუდმივად ვგამათობ. ისე დავიძაბე თავი უკვე ვეღარაფრით ვართობ, აღარც ვეწევი და ვსვამ, მაგრამ ახლა უფრო ვდარდობ. მაგრამ ახლა უფრო ვდარდობ, ახლა უფრო ვცნობ და ახლა უფრო ვნანობ. ისიც ვიცი თავი ხელში უნდა ავიყვანო და ჩემი გასატანი ბოლომდე რომ გავიტანო. დამჭირდება ნაპასი, ნაპასიანი ხელში და ჯიბეში მინიმუმი ფიატიში ქეში. ყოველდღიურ პრობლემებს კი დავიჭერდი ხელში, დავისვენებდი გურიაში ან და შუა ხევში.